26 ივნისს სოფელ მერეთში პოლიციელების პასიურობა და საჯარო სამსახურის პოლიტიზაცია დაფიქსირდა. ასე აფასებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია გორის რაიონის საზღვრისპირა სოფელში ბიძინა ივანიშვილთან შეხვდრაზე მომხდარ ინციდენტს. ასოციაციის დასკვნაში წერია, რომ სამართალდამცავებს ძალადობის აღსაკვეთად არაფერი გაუკეთებიათ. ახალგაზრდა იურისტები განსაკუთრებულად იმ ფაქტით არიან შეშფოთებულები, რომ კონტრდემონსტრაციაში საჯარო მოხელეები მონაწილეობდნენ. მათ შორის იყვნენ მერეთის რწმუნებული ვასილ თევდორაშვილი, გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის სპეციალისტი ლევან ბიძინაშვილი, სამაშველო სამსახურის უფროსი. ამავე დასკვნაში ასოციაცია ქართული ოცნების გორის შტაბის იმ წევრებზეც წერს, რომლებიც ინციდენტიდან რამდენიმე საათში დააკავეს. ახალგაზრდა იურისტები გადაღებულ ვიდეო-მასალას იშველიებენ და წერენ, რომ ერთ-ერთი დაკავებული დავით ბზიშვილი ძალადობის აქტებში არათუ ჩართული არ არის, არამედ მას წაქციო მდგომარეობაში თავდამსხმელების ცემენ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მოუწოდებს ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს დაიცვან პოლიტიკური ნეიტრალიტეტი და ხელი არ შეუშალო მშვიდობიან შეკრებას. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი ძალადობაზე დროული რეაგირება მოახდინოს.